რეალურად კი ყველასთვის ცნობილია, რომ ბრძოლას ავტორ უფლებათა ასოციაციის წინააღმდეგ არის რუსული სცენარი, რომელსაც ქართული ოცნება ახორციელებს. უკვე წლებია ხელისუფლება ლობირებს ავტორ უფლებათა რუსულ კომპანიას, რომელიც ქართულ ბაზარზე ცდილობს დამკვიდრებას. გიგა კობალაძე ამტკიცებს, რომ ქართული ოცნების მიზანი ქართულ კულტურაში კრემლის გავლენის გაძლიერებაა. ჩვენი ჟურნალისტი ქეთა ციცქიშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ქეთა, თუ გრძელდება ჩხრეკა ოფისში და რა კომენტარს აკეთებენ ასოციაციის და საფინანსო პოლიციის წარმომადგენლები? Yapayda შეიძლება ითქვას, რომ ოფისში საგამოძიება მოქმედებები პრინციპში დასრულებულია, იმიტომ რომ ფინანსური პოლიციის წარმომადგენლებს ბოლო 40 წუთია დაახლოებით დოკუმენტაცია გააქვთ ამ ოფისიდან, რაც ამოიღეს ნიუთმკიცებად, როგორც ჩანს, იმიტომ რომ გამოძიება დაწყებულია ავტორ შემსრულებელთა კუთვნილი დიდი ოდენობით თანხების შესაძლო მითვისების ფაქტზე. ეს ეხება, ეს გამოძიება დაიწყო მას შემდეგ, რაც გასული წლის მაისში რამდენიმე შემსრულებელმა მიმართა ფინანსურ პოლიციას, რომ აი ხედავთ ახლა თქვენს კადრში, კიდევ გაქვს დოკუმენტაცია და ნიუთები ამ ოფისიდან. და გასული წლის მაისში მიმართეს ადამიანებმა შესაბამის საგამოძიებო სამსახურს მოთხოვნით, რომ დაეწყოთ საავტორო უფლებათა ასოციაციის საქმიანობის შესახებ გამოძიება. ეს განცხადება მას შემდეგ შეიტანეს, რაც საქპატენტმა ჩაატარა შიდა აუდიტი და როგორც ისინი ამტკიცებენ, გარკვეული დარღვევები, ფინანსური დარღვევები აღმოჩნდა ამ აუდიტის დასკვნის შემდეგ. რაც შეეხება თავად გიგა კობალაძეს, ჩვენ რამდენიმე საათია უკვე აქ ვიმყოფებით, თუმცა მასთან პირისპირ კომუნიკაცია ვერ შედგა, იმიტომ რომ იმყოფება შიგნით ოფისში და მას არ აძლევენ შესაძლებლობას, რომ გამოვიდეს და მედიას გაესაუბროს, თუმცა ტელეფონით შევძელით მასთან დაკავშირება. ის კიდევ ერთხელ ამბობს, რომ ეს ყველაფერი უკავშირდება ქართული ოცნების ხელისუფლების მხრიდან სურვილს, რომ მიითვისოს საავტორო უფლებების ასოციაცია, და ასეც მოხდა პრინციპში, იმიტომ რომ გასული წლის დეკემბერში საჯარო რეესტრმა ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ამ ასოციაციის წესდება ვერ დარეგისტრირებულიყო და ავტომატურად მხოლოდ მეორე ასოციაცია გერა დარჩა ბაზარზე, რომელიც არის რუსული კომპანიის მიერ შექმნილი, და ამასთან დაკავშირებით არაერთი მტკიცებულება არსებობს და არაერთი ჟურნალისტური გამოძიება, რომელიც პირდაპირ ადასტურებს მტკიცებულებებით, რომ სწორედ რუსეთია ჩართული ამ გერას საქმიანობაში და მათ მიერ არის დაარსებული. შესაბამისად ამ ყველაფერს ქართული ოცნება უწყობს ხელს და თავად გიგა კობალაძეც სწორედ ამ ყველაფერს უკავშირებს ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებს და რა თქმა უნდა ამ გამოძიების დაწყებასაც და მიმდინარე საგამოძიებო მოქმედებებსაც მისი ასოციაციის ოფისში. ჩვენ შემოვიდნენ, უკავშირდება მარტივ რაღაცას, რაც ყველას 5 წელი უკვე მიმდინარეობს. 5 წლის განმავლობაში იბრძოლა რუსეთმაც, აი ეს საავტორო უფლებების სფერო, როგორც ისეთ აკრედიტაცია მიიღო რუსულმა ორგანიზაციამ, და ეხლა უნდათ რომ საერთოდ მოასუფთავონ, ხელი შემშლელი აღარ ყავდეთ, არავინ ის ამაზე ილაპარაკებს, და ამიტომ ეს შედეგია დღევანდელი დღე ამისა, რომ მოვიდნენ და მიაქვთ ყველა დოკუმენტი, კომპიუტერები და რაც ყველაფერი, რაც კი ოფისში ინახება. როდა მთავრდება და მორჩებიან, უკვე შეფასდება უკვე. ხო არ ელოდებით, რომ შეიძლება დაგაკავონ ბატონო გიგა? არ ვიცი, არ ვიცი, ვერ გეტყვი. დაახლოებით 8 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა საავტორო უფლებათა ასოციაციის ოფისში საგამოძიებო მოქმედებები, როგორც გითხარით, ამ აქედან ამოღებული დოკუმენტები და არამხოლოდ დოკუმენტები, ტექნიკაც დაახლოებით 40 წუთია უკვე გააქვთ ოფისიდან. ეს არის ნიუთმკიცებად ამოღებული დოკუმენტაცია და სხვა ნიუთები. რაც შეეხება დაკავებას, ჩვენ კითხეთ კიდევაც გიგა კობალაძეს, თუმცა დაკავების შესახებ მისთვის შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლებს არაფერი უთქვამ, თუნდა ვთქვათ, რომ რამდენიმე წუთის წინ ჩვენ მას ტელეფონითაც ვესაუბრეთ და მასთან კომუნიკაცია შეგვიძლია, და შესაბამისად როგორც ჩვენ ვარაუდობთ, ის არ არის დაკავებული და ალბათ სულ, როდესაც სრულად დამთავრდება ოფისიდან იმ მტკიცებულებების გატანა, რომელიც ფინანსურმა პოლიციამ ამოიღო, შემდეგ უკვე გვექნება შესაძლებლობა, რომ გიგა კობალაძეს გავესაუბროთ და უფრო მეტი დეტალი მისგან გავიგოთ.